У პირველ რიგში ამიტომ მოგესალმეთ ყველას და ამიტომ გამოთქვა ჩემი განსაკუთრებული პატივის ცემა და ასევე წუხარ იმის გამო რომ ზოგიერთ ფეთაგანი მაგიდის მეორე მხარეს ის და იქიდან მზეც უფრო ცხელია და შემიძლია წარმოვიდგინო რა მოხდება იქ დაახლოებით 5 საათის უკან მე უთხარი რომ ალბათ უფრო ჩილოვან ადგილში უნდა მოგვეწყო ეს ყველაფერი მაგრამ მეგოთ მე მითხეს უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე ეს არის აქტუალური მაგრამ ნატოს უსაფრთხოების პრინციპებიდან გამომდინარე ჩვენ ახლა მზის ქვეშ ვართ და ამიტომ უნდა ვაღიაროთ ეს პირობები და უნდა შეგეგუოთ ამას ესეც არის ჩვენი პროფესია ჩვენი მუშაობის შემადგენელი ნაწილი In any case, I would like ნებისმიერ შემთხვევაში მინდა თქვა რომ interesting serious კონდა მართლა ძალიან საინტერესო პროდუქტიული შეხვედრები გენერალურ დევანთან და კიდევ ერთხელ მინდა მოესალმოთ ჩილოთ აფანტეგურ საბჭოს საქართველოსი თქვენი თვითონ არის მართლა ისტორიული მოვლენა სწორედ ეს ეუყურა საქართველოს ხალხი ამ მოვლენას და ეს მართლა არის ძალიან დიდი მოვლენა დიდი ღონისძიება სადაც მთელი ხალხის ყურადღება არის მოპყრობილი არა მარტო დღევანდელ დღეს არამედ მთელი აი ამ ერთი კვირის განმავლობაში ამ შეხვედრის წინა კვირის განმავლობაში სწორედ ამიტომ თქვენი ვიზიტის მნიშვნელობა ძალიან მაღალია და ჩრდილოეთ ატლანტიკური საბჭო ჩამოვიდა საქართველოში ამ მეტად მნიშვნელოვან Our history in the recent ეს არის ჩვენი ისტორიის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მინდა თქვა რომ 2008 წელს როდესაც ჩილოთ აფანტიგური საბჭო ჩამოვიდა ომის მერე ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი სოლიდარობის გამოცხადება იმიტომ რომ ეს იყო ერთგულება ჩემი ხალხისადმი ტერიტორიული მთლიანობისადმი და ამან ძალიან დიდი რაღაცა შეცვალა იმ პერიოდში მინდა თქვა რომ ნაკის ყოველი ვიზიტი არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ყველა ხალხისათვის საქართველოში და ასევე ეს არის ძალიან დიდი გზავნილი სხვა ქვეყნებისთვის. ახლა პარალელურად იმაზე ნატო არის ჩვენი ხალხის გვერდზე, ჩვენი ხალხი არ არის მარტო და ასევე ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, რომ ძველი ლოგიკა ამ ძალაუფლებების გადანაწილებისა და ასევე ძველი რაღაცა პრინციპების მიდგომები უკვე აღარ არსებობს. უკვე 21 საუკუნეში ასევე ლაპარაკობთ იმაზე, რომ ნატოში ჩვენი წევრო გაწევრიანება არის შეგრძნებადი პროცესი, რასაც უკვე იყო ბუხარესტში ნათქვამი. მე მინდა გენერალურ მდივანს სენს მაგლობა გადაუხადო იმისათვის რომ ის ხარჯა საქართველოს ხალხის მიწრაფება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა სუვერენიტეტის და გენერალურმა დივანმა ილაპარაკა იმაზე რომ ამას ყველაფერს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ამიტომ პირადად მინდა გადაგიხადოთ ამის გამო ნატოში ინტეგრაცია არის კარგად გამოხატული საქართველოს ხალხის სული დანება გარდა ამისა ყველა პოლიტიკური პარტია მიუხედავად პოლიტიკური წარმომადგენლობისა თუ ნებისმიერ სხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლობისა ყველა ხალხი უჭერს მხარს ამ პრინციპს ეს არის საქართველოს ხალხის მნიშვნელოვანი პრიორიტეტი და უნდა ვთქვათ რომ ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მამოძრავებელი ძალა მთელი იმ რეფორმებისა რომელიც უნდა გახორციელდეს ჩვენს ქვეყანაში იმისათვის რომ გამოვქვეთ დემოკრატია თქვენიც რომ თავრობები შეიძლება შეიცვალოს მაგრამ ნატო მაინც დარჩება პრიორიტეტი იმიტომ რომ ხალხს სურს ნატოს კიში გაწევრიანება და არც ერთი მთავრობა ვერ წავა ხალხის ნების წინააღმდეგ და როგორც ვთქვათ კი ნატო არის ჩვენი პრიორიტეტი და ჩვენი მონაწილეობა ისაფში არის ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტულობის საკითხი ამას ყველაფერს აქვს ძალიან დიდი ღირებულება არა მარტო საერთაშორისო უსაფრთხოების თვალსაზრისით, არამედ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა იმის თვალსაზრისით, როგორია ჩვენი წვლილი ჩვენს უკეთეს მომავლის შექმნაში, იმიტომ რომ საქართველოს უნდა გახდეს წვლილი კოალიციის შემადგენელი ნაწილი. ისტორიულად ჩვენ მიეკუთვნებოდით იმ სამყაროს, მაგრამ განსაკუთრებით როცა ვლაპარაკობ საქართველოს მომავალზე, ამას დიდი მნიშვნელობა ენიჭება, ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ჩვენი სამხედრო ძალების ფორმირების თვალსაზრისით. ჩვენი ჯარისკაცები ძალიან მნიშვნელოვან წელს თამაშობენ აღნიშნეში და ჩვენ ასევე დავკარგეთ რამოდენიმე ჯარისკაცი ჩვენ მარტო ამაყობ იმათი ქმედებით, იმათი მოქმედებით და შესაბამისად წუხართ იმის გამო, რომ რამოდენიმე ჯარის კაცმა სიტყვის შესწირა აი ამ ოპერაციებს. Mr. Secretary General Ambassadors, NATO members წევრებს, ელჩებს და ყველას. მე მინდა გითხრათ, რომ ნატოში გაწევრიანებას დაჭირდებათ, რომ მაგრამ ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ როგორც დამოუკიდებელი დემოკრატიული სამყარო. ამისათვის ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი დემოკრატია და ასევე უნდა გითხრათ, რომ დემოკრატიის დაცვა ნიშნავს პოლიტიკური ოპოზიციის და უმცირესობების უფლებების დაცვას. ბოლო პერიოდში მიმდინარე მოვლენებმა საქართველოში გარკვეულწილად რისკი შეექმნა ამ უფლებების დაცვას და როდესაც მე The Secretary General of the Main Opposition Party
գեներալուն Նիստինաշեն, մեն մինդ ավտքվա արում էրդի անի նացյոնալուր մոծրաղովիս, գեներալուն դիվանի հիման է մերաբիշուլի զիս ծիխեշի, այս արիս մարդլարը նորմալուրիս իմ սիտուացիա դեմոկրատիս, պիրոբեպշի գարդամիսը ունդա գարդամիս, այս արդիս խոլազեմ ծիրերաց մեր բիրադատ մին դա իմիտրով մետ ավատալիան դիտրուլի շեվիտան է, ստորետ ամիստրապեմ իսակ մեջի միսատույս ռոմ թավատ նատո սերյուզուլությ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  Սեպատը չույնի մետիկ ապսրով ունդա դագեղնոտ կենցի միտրոտ կեն խար չույնի խալխիս, չույնի էրիս դալիան դիդի մոգավշիր է, դա շեսաբամիսատ էս արիս դալիան դիդի ուջախիս խարդա ջերա, դա շեսաբամիսատ չեն Հոտեսա դեմոկրատի ուլի պրոցեսեմի սիվիլիս է բուլի պիրոբեմիս միշովիտ, դա դիալոգիս պիրոբեմշի խործի էլ դեպա, այս է դույս մետեպա, դա առամի ուղեբելիք մետեպեմիս պիրոբեմշի սիսաբամիսատ, իմ է դիարոմիք նեպա սակմարիսի Earlier today and yesterday we had pleasure to meet with Georgian leaders from all walks of life, government leaders, parliamentary leaders, civil society leaders, representatives of local organizations, the media, minorities and groups. Գույչենես, ռոմ սակարտոլու իզի արեպց դեմոկրատիու գիրեբուլեպց, իմ գիրեբուլեպց, ռոմ լեպից Եվրու ատլանտիկ ուր էրդիանովս գայչնի է, դա սակարտոլու արիս էրդ գուլի, իմ գզիսա ռումելից նատոշիկացևրիանևիս Պատոնո պրեզիդենտո, մե վիցի, ռոմ, տքեն, դավիտ ախմաշենի բլիս տապանի սեմելի բզանդեպիտ, օկտոմբերշի սակարտոլոշի գայի մարդեպաս ապրեզիդենտո արջևնեպի, ամ արջևնեպիս շեմ տքոմ, տքեն, կադաս ծեմ տքեն ձալա ուպրեպաս, դա, ռդիսաց ես մողտեպա, տքեն, տավատ, Կենի շենքսրելի դա տավատ պրեմիր մինիստրի, խվլանի, իկնեբի ատ նոբելի, ռոգոր ծակարտոլուս դեմոկրատի իսմ շենեպլեպի։ Until that moment, Magram, it is crucial that Georgian leaders make cohabitation work for the benefit of the Georgian people. I look at you, Mr. President, to help push it through the process. Պիրոբեպի գարդը ամիսը, ամ շեխվետրիս մերը, կոմիսիս չևրեպի, դա ստրեբիան ծերեմոնիալս, ռոտեսաց սակարտվելոս սամխետրո պերսոնալի ունգավածի ուտկանիչի, դա, շեսապամիսատ ես է դալիան նիշնոլովանի մովլենա, սակարտվելոմ դալիան դիդիտ Profound sympathies, Mr. President, to the families of Georgian servicemen
Dago polikartveli jariskatsebis ojakhebs. Qolas vinc daighupa da vinc dashavda bolokvirebis gamalobashi moqtari tragikuli movlenebis dros. Sakartvelo maigo valdebuleba rom konfliktebi pshmshidobianat moqvarebuli iqo da eset tavis tavat nishnavs imas rom sakartvelos roli rogorc usaptkhoebis provideris a meta mishnelovania. Shesambamisat zalyan mishnelovania rom gankhortsieldes or magi mimartulebit gzebi rogorc uset tidanat da aseve საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და საქართველოს სუვერენიტეტი არის აღიარებული, აღიარებული საზღვრების ფარგლებში და ჩვენი არაღიარების პოლიტიკა კვლავ შეუცვლელია. საქართველოს წვლილი უსაფრთხოებაში არის წყინვალე დემონსტრირება იმისა, რომ ჩვენ ვართ ურთიერთგაზიარებული ღირებულებები. სწორედ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, თუ რატომ მიეკუთვნება საქართველო ევროატლანტიკურ სივრცეს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მე ახლა მე დამადლობა გადაუხადო პრესას.